ბატონი როინი მინდა ჩავრთო ახლა პირდაპირ ეთერში ბატონ როინ ხიჯაკაძე თავისუფალი საქართველოს წარმომადგენელი მაჟორიტარობის კანდიდატი საბურთალოს ოლქში ბატონ როინ მოგესალმებით და თუ შეიძლება თქვენი პირველი ინიციატივები როგორი იქნება თქვენ რა ინიციატივით მიდიხართ პარლამენტში და ამ მომრჩეველთან რას გააკეთებთ პირველს თქვენი გამარჯვების შემთხვევაში თქვენც რომ ჩამოაყალიბოთ თუ შეიძლება თქვენი მოსაზრებები Diolch, მოგესალმებით ხალბატონიკა, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით ტელემაყურებელს. ნიშანდობლივია, რომ არჩევნების წინ გააქტიურდებიან პოლიტიკური პარტიები და ამ დაპირებებს საფრთხეების რანგში ჩამოაყალიბებენ ხოლმე. ლაპარაკობენ ყველაფერზე, იმაზე რომ ადამიანები უნდა იყვნენ ბედნიერები, მდიდრები და ასე შემდეგ. ბატონ ბადრის გულისხმობთ, ახლა გესმოდათ და თქვენ თვლით რომ ეს სადღეგრძელო იყო რაც მან თქვა. ბატონ ბადრის რა თქმა უნდა ხალბატონო ეკამ დიდ დროს არ დავკარგავ პიროვნულად ბატონ ბადრის არ ვიცნობდა რასაც ხედავ პატივცემ პიროვნულად მაგრამ საინტერესოა როდის გაახსენდა ბატონ ბადრის ის პრობლემები რომლებზეც ახლა საუბრობდა საინტერესოა რომ არ ქართულ ოცნებას არ შეეშალათ ხელი პორტის მშენებლობაში საერთოდ პოლიტიკაში წავიდოდნენ თუ არა საინტერესოა საშუალო ფენაზე როგორ ლაპარაკობს ბატონი ბადრი როდესაც მისი კომერციული ბანკი TBC ბანკი წლიდან წლამდე მათგან წაღებული კრედიტების გამოყენებით ესე იგი აკოტრებს და ანადგურებს საშუალო ფენას და უამრავ ბიზნეს შეიძლება ჩამოთვალოთ რომელიც მისი ბიზნეს ორგანიზაციისგან ბანკისგან არაპროფილურ საქმიანობას როეწევა პარალელურად უბრალოდ ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ შეუძლებელია დაუჯეროს ადამიანს ხალხი მე რიგითი ამორჩევლის რანგში ვისმენ და უამრავი შეკითხვა მიჩნდება და ძალიან არასასწაუნო განცდები მიჩნდება როდესაც ასეთ ფარისეულურ განცხადებებს ვისმენ ახლა კონკრეტულად რაც შეეხება თავისუფალ საქართველოს თვითონ გიპასუხებთ რა თქმა უნდა ამაზე ყველაფერზე მას ესმის თქვენი ხმა ეხლა თქვენი კონკრეტული დაპირებებიც გითხარით კი ბატონო მეც მექნება რა თქმა უნდა ეხლა 9% არ მithქვამს იმის რითმაც შეიძლება ლილოსთან დაკავშირებით რაც შეეხება თავისუფალ საქართველოს ჩვენ მოდივართ არა დაპირებებით და არა დაუშვათ სავარაუდო და საომავლო ინიციატივებით არამედ უკვე დაწყებული საქმეებით იმ საქმეებით რომელიც ძალიან ძიმე ტვირთს და პრობლემას წარმოადგენს საქართველოს ამორჩევლისთვის და მოსახლეობისთვის განსაკუთრებით შეიძლება ვისაუბროთ პენსიონერებსა და სოციალურად დაუცველებზე და ამ კონტექსტში ჩვენ შეიძლება ვთქვათ იაფ მედიკამენტების პროგრამა რომელსაც თავისუფალი საქართველოს უკვე ახორციელებს მოგეხსენებათ ამ ადამიანების ვინც ჩამოთვალე მრავალშვილიანი ოჯახების პენსიონერების სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და საშუალო ხელფასზე დაბალ ანაზღაურებაზე მყოფი ადამიანების შემოსავლის 80-90% იხარჯება მედიკამენტებში იმ მედიკამენტებში რომელიც საქართველოს შემოაქვს ქართულ ოცნებას და ახლა უკვე PSP გადავიდა ნაციონალურ მოძრაობაში თქვენ უკვე იცით როგორ აპირებთ რომ გააიაფოთ ეს მედიკამენტები აი კონკრეტული გეგმა თუ გაქვთ ბატონო ძალიან მარტივ გეგმას გეტყვით ამას ჩვენ ვაპირებთ არა ამას ჩვენ უკვე ვაკეთებთ ეს ხდება იმით რომ მაგალითად მეზობელ თურქეთში სადაც წამალი ღირს 4-ჯერ 5-ჯერ ზოგიერთი წამალი 10-ჯერ უფრო იაფი თურქეთიდან საქართველოს წამლის შემოტანა არის აკრძალული მასობრივი გაყიდვისათვის პირადი მოხმარებისთვის ეს შეიძლება ქართულმა ოცნებამ რა თქმა უნდა ამ ნაწილში არა მარტო ამ ნაწილში ბევრ სხვა ნაწილში დაპირება არ შეასრულა და შეინარჩუნა ის მონოპოლია სააფთიაქო მაფია რომელიც არსებობდა შემიძლია ჩამოთვალოთ თუნდაც ეგ სააფთიაქო ქსელები თავისუფალმა საქართველოს უზრუნველყოფა გააკეთა ორგანიზება იმისა რომ იმდროინდელი წარმოებები გადადიან საზღვარზე და თავისუფალ საქართველოს თავმჯდომარე ეს პროგრამა თქვენ ინდივიდუალურად შემოგაქვთ ეს მედიკამენტები გასაკეთებით მაგრამ როგორ გააკეთებთ ამას ქვეყნის მასშტაბით ეს უკვე ათასობით რა გეგმა გაქვთ ეს ქვეყნის მასშტაბით არის გაკეთება არის მარტივი საკავშირებით რომ იქიდან მოხდეს თქვენ როგორც ამბობთ იაფი მედიკამენტების შემოტანა გავიგე ხალბატონიკა ორი წინადებით გეტყვით ძალიან მარტივი საქმე რთული არ არის ამას ჭირდება ნება საქართველოსთან საქართველოს ხელისუფლებიდან და ნება იმისა რომ მოიშალოს სააფთიაქო მაფია ამ სფეროში საქართველოში იშოვება გაცილებით დიდი ფული ვიდრე ცნობილი ნარკოტიკების გამოცემულ ქვეყნებში ნარკოტიკებში შოულობენ ნარკობარონები ამისთვის საჭირო არის მარტივი საკანონმდებლო ინიციატივა კერძოდ თურქეთის ხელისუფლება არაფერ შუაში არ არის და იქ არაფერი წინააღმდეგობა არ არის ჩვენ ეს უკვე ნახეთ და ჩვენ ამაში მონაწილეობთ საჭირო არის საქართველოსთან იქნეს შესაბამისი კანონმდებლო მიღებული და მასობრივი გავრცელებისათვის თურქეთიდან იქნეს დაშვებული წამლის შემოტანა რომელიც არის გაცილებით ხარისხიანი გაცილებით იაფფასიანი და კიდევ ერთხელ გეუბნებით 400, 500 და 1000%-იანი ფასნამატებით ხდება დღეს ამ უხარისხო წამლის გაყიდვა საქართველოში ეს ერთი ამაზე შემიძლია კიდე გავაგრძელოთ უკითხვა იქნება მეორე არსებითი ხასიათის დაუშვათ პრობლემა რაც აწუხებს საქართველოში მოსახლეობას და უკავშირდება თუნდაც აი თქვენ სტუმარს ახლა ამის შემდეგ რომ ჩაერთვება
საქართველოს წარმომადგენლებს, ბატონ ხაზარაძეს, ბატონ ჯაფარიძეს ბანკების, აი მევახშეების, მე მევახში სამევახშეო სისტემაში გულისხმობ დღეს დღევანდელი ფორმით არსებულ ბანკებს, ფინანსურ ინსტიტუტებს, კერძო მევახშეებს, რომლებმაც საკუთარი საცხოვრებელი სახლებიდან იმაზე ბევრად მეტი ადამიანი გამოყარეს და დატოვეს ღიაცის ქვეშ და ამ შემთხვევაში სახელმწიფოსგან ყოველგვარი გარანტიების გარეშე, ვიდრე ეს მოხდა სამაჩაბლოსა და აფხაზეთში ჩვენი მტერი სახელმწიფოების მიერ აი ხალხის გამოკრას გულისხმობ. ჩვენ ვართ პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელმაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ასობით ოჯახი გადავარჩინეთ მოსახლებას და ღიაცის ქვეშ დატოვებას და რატომღაც არ მახსოვს რომ ერთხელ მაინც გაეკეთებინათ განცხადება ბატონ ბადრის ან მასთან ერთად მყოფ ძალიან ბევრი კონკურენტად ვინ მიგაჩნიათ ბატონო როი თქვენი კონკურენტი მთავარი კონკურენტი ვინ არის საბურთალოს ოლქში სადაც ძალიან ფართოა წარმომადგენლობა და ძალიან ფართოა სპექტრი იმ ადამიანების პრინციპში მრავალრიცხოვანი ვისაც სურს რომ იქ გახდეს მაჟორიტარი დეპუტატი თუმცა ადგილი ერთია ვინ არის თქვენი მთავარი კონკურენტი დიახ, ქალბატონო ეკა, საქმე იმაშია, რომ ეხლა თავისთავად არ შეიძლება არც ერთი ადამიანის როლი გააუფასურო ამ პროცესში, ყველას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, თავისი პოზიცია, კონკურენტული გარემოა ნამდვილად. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმ ზოგად ვითარებას, რომ არჩევნების ბედს, წვეთს, როგორც ამას ყველა კვლევა აჩვენებს, იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, რაოდენობა, რომლებმაც ჯერჯერობით თავის პოზიცია არ დააფიქსირეს და ესენი იცით ვინ არიან? ეს არის ის 100,000-ობით ამორჩეველი და მათ შორის საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში 1000-ობით ამორჩეველი, რომელიც პრინციპულად იყო სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგი და რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ რამდენიმე თვიდან უკვე იმედგაცრუებული და მოტკუებული აღმოჩნდა. ანუ ეს ხმებიც ამოვა თქვენსკენ, ასე ფიქრობთ თქვენ? ჩვენ ვფიქრობთ კი არა, ჩვენ ნამდვილად ვართ ამ ასობით 1000 ადამიანის თანამებრძოლი. არასდროს არ მათთან ერთად მოვდივართ, მათთან ერთად ღებულობდით ყველა ამ პროცედურებში. და მაინც არ მიპასუხეთ თქვენ კონკურენტად ვინ მიგაჩნიათ? ყველა თქვენი კონკურენტი ოპოზიციის წარმომადგენლებიც თუ თქვენი კონკურენტი? ჩემი პასუხი ამაზე არის მე არ გავკადნიერდები. ეხლა ამაზე ნამდვილად ობიექტურად ვიძახი ამას, რომ საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში დღეს მონაწილეობას ღებულობენ ის კანდიდატები, რომლებსაც ასე თუ ისე თავისი პოზიცია აქვთ და ამისი, ვთქვათ, გაუფასურება ნამდვილად არ შეიძლება. ეს არის ახლა ტყუილზე დაფუძნებული, დემაგოგიაზე დაფუძნებული თუ იმგვარ დაუშვათ უშინაარსო სადღეგრძელოებზე დაფუძნებული ახლა ბატონი ბადრი რო იძახის ეთერში, ხო ახლა ასე თუ ისე თავისი, ასე ვთქვათ, ამორჩეველი და თავისი პოზიცია ყველას აქვს. კარგით, მოდით გიპასუხებთ ბატონი ბადრი, სავარაუდოდ მას ექნება სურვილი, თქვენც დაგიბრუნდებით. ბატონი ბადრი, თუ გაქვთ სურვილი, თქვენ გესმოდათ ბატონი როინის ბრალდებები, საკმაოდ მწვავე, ლელოსა და კონკრეტული ადამიანების მისამართით, თუ გსურთ რომ უპასუხოთ მას, შეგიძლიათ მე გაძლევთ ახლა ამის საშუალებას. მე მინდა ერთი რამე გითხრათ, რომ საქართველოში ჩვენი პოლიტიკაში შემოსვლის მიზანია, რომ წერტილი დაუსვათ ისეთ პოლიტიკას, ან და ისეთ ტიპის პოლიტიკოსების, ასე ვთქვათ, მოვაწვევებას, რომლებიც თავიანთ, ასე ვთქვათ, საქმიანობას და რიტორიკას აგებენ სხვა ადამიანების და სხვა პოლიტიკოსების ლანძღვა-გინებაზე. მე ვფიქრობ, რომ ესეთი პოლიტიკა საქართველოს მოსახლეობას მობეზრდა, ადამიანებს სჭირდებათ საქმიანი პოლიტიკოსები, რომლებიც გამოირჩევიან მათი განვლილი გზით, რომელსაც აქვს თავიანთი აბსოლუტურად საამაყო წარმატება ან გააჩნიათ სოდნა, რომელიც სჭირდება ჩვენ ქვეყანას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, თავარია ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისაც, რომ ქვეყანა გამოვიყვანოთ კრიზისიდან. ეს პროგრამა, რომელიც მე მოგახსენეთ, ეფუძნება ჩვენს სოდნას, ეფუძნება იმ გამოცდილებას და ეს გამოცდილება არის 1000-ობით სამუშაო ადგილის შექმნა ჩვენ ქვეყანაში და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მეამაყება ყველა ის პროექტი, რომელიც დაფუძნებელიც ვიყავი, როდესაც ვიყავი ბიზნესში, ამ პროექტებად ჩვენ ქვეყანას გაუთქვეს სახელი მსოფლიოში. ამიტომ ჩვენთვის თავარია ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ ჩვენი ქვეყნისათვის, საბურთალოს მოსახლეობისათვის და უნდა გითხრათ, რომ მეორე დღიდანვე, არჩევნების მეორე დღიდანვე თავარი იქნება, რომ ჩვენ და მე პირობას გაძლევთ, მე როგორც ბადრი ჯაფარიძე არ დავკარგავ კავშირს საბურთალოს მოქალაქეებთან, საბურთალოზე ცხოვრობთ ჩემს თანამოქალაქეებთან, რაც ადრე ხდებოდა, როდესაც პოლიტიკოსები იძლებოდნენ დაპირებას და შემდგომ ისინი ქრებოდნენ 4 წლის განმავლობაში. ამ შემთხვევაში მე მინდა ესეთ პრაქტიკას წერტილი დაუსვა და მუდმივი კავშირი მქონდეს ჩემს თანამოქალაქეებთან და ვიცოდე, როგორ აფასებენ ისინი ჩემს საქმიანობას, შევიტანო შესწორებები ჩემს საქმიანობაში მათი სურვილებიდან გამომდინარე და მუდმივი კონტაქტი იყოს ჩვენ შორის იმისათვის, რომ ჩვენ ერთად გამოვიყვანოთ ჩვენი ქვეყანა
იმ კრიზისიდან, სადაც შეიყვანა ქართულმა ოცნებამ. უნდა გითხრათ, ჩვენთვის თავარი არის ეხლა არა იმ თავდასხმებზე პასუხი, რომელიც იქნება მუდმივად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგიერთი პოლიტიკოსი ფიქრობს, რომ სხვაზე თავდასხმაა მისი კონკურენტული უპირატესობა, ჩემი კონკურენტული უპირატესობა არის ჩემი ცოდნა და გამოცდილება და ის რომ მე გამაჩნია კაფიო პროგრამა იმისათვის, რომ ქვეყანა გამოიყვანოთ ერთად ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად გამოიყვანოთ იმ გაჭირვებიდან, რომელშიც ეხლა იმყოფება. ეს არის ჩემი პასუხი თქვენ კითხვაზე. დიდი მადლობა ბატონო როინ, თქვენი უპირატესობა რა არის სხვა კონკურენტებთან შედარებით? ეს იქნება ჩვენი შემაჯამებელი სიტყვა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ უნდა დავასრულოთ უკვე გადაცემა, დრო გვეწურება და აი თქვენ რა უპირატესობა გაქვთ სხვა კონკურენტებთან შედარებით? შეგიძლიათ გითხრათ, უთხრათ თქვენს ამომრჩეველს. დიახ, დიდი მადლობა. ჩვენი უპირატესობა ეს არის გამორჩეული უპირატესობა და პრინციპული უპირატესობა. ძალიან ბევრს მოისმენთ თქვენ სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციებისაგან, რომ ისინი არიან ეროვნული პოლიტიკური ძალები და ასე შემდეგ. თავისუფალი საქართველოს ნამდვილად არის ეროვნული პოლიტიკური ძალა. თავისუფალ საქართველოს ნამდვილად აქვს რეალისტური ხედვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოგვარდეს და როგორ უნდა გადაწყდეს ქვეყნის წინაშე მდგარი ნომერი პირველი რიგის პრობლემები. ჩვენ იმ პირობებში, როდესაც არავითარი სახელმწიფო ბერკეტი არ გაგვაჩნია, იმ პირობებში, როდესაც მწირი შესაძლებლობები გვაქვს ფინანსური და ხელისუფლებაზე ზემოქმედების, ეს უნდა ითქვას, ვახერხებთ ბევრი რამ გავაკეთოთ და იმ სიტუაციაში თუ კი გვექნება ბერკეტი, გავაკეთებთ კიდევ უფრო მეც და გეტყვით კონკრეტულად, მაგალითად, იმ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის შესახებ, რომელიც ასევე არის საბურთალოს მაჟორიტარული ოლქის პრობლემა, მთელი საქართველოს პრობლემა, ეს არის ნომერი პირველ პრობლემების რიგში ტერიტორიული მთლიანობასთან ერთად, მაგალითად, უმუშევრობა, ვერავისგან ვერ მოისმენთ კონკრეტულ მაგალითს. აი ყველა გეტყვით, რომ ხელისუფლებაში მოვა, რეფორმებს გაატარებს, ათასობით სამუშაო ადგილს შექმნის, მაგრამ არავინ არ საუბრობს რეალურ პრობლემაზე, რა არის უმუშევრობის დიდი დონისა და სამწუხაროდ კიდევ უფრო ზრდის. ეს არის საქართველოში ლიბერალური საბაზრო ეკონომიკა, რომელიც ვერა და ვერ გახდა სოციალური საბაზრო ეკონომიკა. ეს არის ის ვითარება, როდესაც ნაცვლად იმისა, რომ ვითარდებოდეს ეკონომიკა, ეროვნული ეკონომიკა ლამის დაიშალა, ნაცვლად იმისა, რომ საზოგადოების ფართო ფენებს ჰქონდეთ ჩართვის საშუალება ეკონომიკურ აქტივობაში პირიქით ქართველი მუშა ხელი არის დისკრიმინირებული, ამას აქვს ძალიან კონკრეტული მიზეზები. ჩვენ ვაპირებთ ეს პრობლემა მარტო საქართველოში არ არის. ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის ლიბერალური საბაზრო ეკონომიკის საშუალება, მე გპირდებით, ძალიან მოკლედ ვისაუბროთ ამას როგორ გააკეთებთ და აი ეხლა დრო შეაჯამოთ თუ შეიძლება, მართლა ნახევარი წუთია, ოღონდ მეტი დრო არა გვაქვს სამწუხაროდ. დიახ, შემაჯამებელი სიტყვა თუა და ამის მეტი არ მექნებათ, რომ მაშინ მინდა გითხრათ, რომ თავისუფალი საქართველოს პარლამენტში ნიშნავს ქართული წარმოების მხარდაჭერას, თავისუფალი საქართველოს პარლამენტში ნიშნავს, რომ არც ერთი მიგრანტი, რომელიც საქართველოში ჩამოდის სამუშაოდ და საქართველოდან მიაქვს ფული, საქართველოში ვერ ჩამოვა და საქართველოში დასაქმდება მხოლოდ ქართველი, თავისუფალი საქართველოს პარლამენტში ნიშნავს სამართლიანობის აღდგენის რეალურად დაწყებას, ეს ნიშნავს ყველა იმ მოსამართლის, ყველა იმ პროკურორის, ყველა იმ პოლიციელის სამსახურიდან გაშვებას საკანონმდებლო აქტის მიღების საფუძველზე, რომელმაც მონაწილეობა მიიღო როგორც სააკაშვილის, ისე ივანიშვილის პერიოდში ადამიანების გაუბედურებაში, ეს ნიშნავს იმას, რომ აიკრძალება გამოსახლებები, ეს ნიშნავს უნდა დავასრულოთ ბატონო როინ. დიახ. უნდა დავასრულოთ და კი ბატონო. ერთი წინადადებაც თუ გაქვთ სათქმელი, სამწუხაროდ დრო აღარ დაგვრჩა, იმიტომ რომ უკვე ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ეს ერთი წინადადება გასაგებია, მეც უჩვეულო სიტუაციაში ვარ ახლა ჩართული ეთერში. ესეთი წინადადება არის ის, რომ მოუწოდებ საქართველოს ამორჩეველს გააკეთონ ღირსეული არჩევანი, აერჩიონ ის ადამიანები და ის პოლიტიკური პარტია, რომელიც გამოირჩევა პრინციპულობით და არასდროს არ უღალატებია. მადლობა.